დავეხმაროთ ადამიანებს. ეს მოთხოვნილება თითეულ ჩვენგანშია. მაგრამ თანამედროვე სამყაროში ჩვენ თავს გვესხმის განუსაზღვრელი ინფორმაციის წყარო. მასში ხშირად იკარგება მიმართულებისა და მოწოდების უმრავლესობა. ცხოვრების გიჟურ რიტმს მეორე პლანზე გადააქვს გულკეთილობა და თანაგრძნობა. ჩვენ გვავიწყდება. ვერ ვხედავთ. ზოგჯერ კი უბრალოდ გვერდს ვუვლით. როდესაც შეგვეძლო დახმარება. მაშ, რა გავაკეთოთ? როგორ მივიპყროთ ადამიანების ყურადღება მათზე, ვისაც დახმარება სჭირდება? როგორ ვაქციოთ ქველმოქმედება მოთხოვნადი, სარგებლისა და სიამოვნების მომტანი? ყველა ამ კითხვაზე არის ერთი ნათელი პასუხი. ქველმოქმედება დაჯილდოვებული უნდა იქნეს. ეს გადაწყვეტილება თავდაპირველად გაგვირვებს, შემდეგ გიპყრობს. ჯამში კი უამრავ გაჭირვებულისთვის რეალური დახმარება მოაქვს. მოგებული არიან ისინი, ვისაც ეხმარებიან და ისინიც, ვინც ეხმარება. ინოვაციურმა იდეამ ძალიან მალე მოიპოვა თავიანთი მომხრეები. საქველმოქმედო პროგრამის მთელი მსოფლიოთი 600,000-ზე მეტმა მონაწილემ უკვე შეიცვალა შეხედულება ქველმოქმედებაზე. მხოლოდ წარმოიდგინეთ. ერთხელ დახმარების გაწევით, თქვენ თვითონ იწყებთ ფინანსური მხარდაჭერის მიღებას ადამიანებისგან მთელი მსოფლიოდან. ჩვენ გავუშვით ნამდვილი საქველმოქმედო ესტაფეტა, რომელიც გამალებით იპყრობს მთელ მსოფლიოს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ძალიან მალე გაერთიანებულები მთელი მსოფლიოთი დათვლილ საათებში შევძლებთ ნებისმიერი საქველმოქმედო ამოცანის გადაჭრას. სიკეთე ბრუნდება. შემოგვიერთდით.